გადაღებულია ქრონიკა 8 საათზე. ხატი აკვატაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან. საღამომშვიდობისა, დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენათა ეპიცენტრია. საღამომშვიდობისა, ვაჯამებთ საინფორმაციო დღეს. ნაციონალობის ხმა გახარიას. არ გამოგვიცხადებია ვინმესთან თანამშრომლობა, თუმცა არც უმაგისობა არ იქნება. ვინ ვისთან ვაჭრობს პოლიტიკურად. წამების მსხვერპლთა ცენტრის პოლიტიკური განაცხადი. უსაფრთხო არ არის საქართველოს ციხეთა სისტემა მიხეილ სააკაშვილისთვის და შესაბამისად ის უნდა იყოს ჩვენი აზრით განთავისუფლებული. რატომ აეჭვეს მართველ პარტიას ემპათიის სიმპათია სააკაშვილის მიმართ? ვახსოვს როგორც ადამიანი, რომელიც ყველანაირ აბსურდულ ვერსიებს უმყარებდა ნაციონალურ მოძრაობას. საზღვრის უკანონოდ კვეთა, ვინ არის სააკაშვილის თანამზრახველი ყოფილი მაღალჩინოსანი. საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადმოკვეთაში ეხმარებოდა წინა ხელისუფლების ძალოვანი სტრუქტურის მაღალჩინოსანი. ექსპრეზიდენტს პატიმრობის ვადა შესაძლოა 4 წლით გაუხანგრძლივდეს. თბილისის მზადება ახალი წლისთვის, თავარი ნაძვისხე ხვალ საზეიმოდ განათდება. ნაციონალებისა და გახარიას პარტიის თანამშრომლობა სოფობერიძე ემზადება პირდაპირ ჩართვისთვის. პროცესი ბრალდებულის გარეშე, რატომ გააცდინა სხდომა სააკაშვილმა, ნინო არგლიანი რამდენიმე წუთში შემოგვერდება. ნაციონალური მოძრაობის მორიგი გამოგონილი ამბავით მანიში. ლევან ფოჩხოვა გვეტყვის უფრო მეტ ცოტა ხანში. ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში ბრიფინგია ჩანიშნული. ჩვენ მას ველოდებით და დაწყებისთანავე ამ განცხადებას ქრონიკა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ამდე მოგიყვებით დღის სხვა მთავარი თემების შესახებ. გახარიას როლი დაზუსტდა. გადამდგარი პრემიერის გუნდმა ნაციონალების მოკავშირეობა გადაწყვიტა. არაღიარებული ალიანსის ოფიციალური სტარტი საკრებულოებში დაიწყო. ქართული ოცნებიდან წასული ექსპრემიერის პოლიტიკური მიზნები დასაწყისშივე იწვევდა ეჭვს მისი და სააკაშვილის სავარაუდო კავშირის შესახებ არაერთხელ ითქვა და დაიწერა, თუმცა თავად გახარიაც და მისი გუნდიც ამას კატეგორიულად უარყოფდნენ. საქართველოსთვის ლიდერი თვეები არ გამოჩენილა, თანაპარტიელები ანონსებდნენ, რომ ეს საჭირო დროს მოხდებოდა. თავად არა, მაგრამ მისი გადაწყვეტილება სავარაუდოდ უკვე გაცხადდა. პარტიის კანდიდატს ჩხოროწყუს საკრებულოში ნაციონალებმა დაუჭირეს მხარი. სააკაშვილის გუნდთან ერთად ყოფილი თანაპარტიელების წინააღმდეგ ნიკა მელიას შეთავაზება, როგორც ჩანს, მიღებულია და საჯარო უარყოფის ფონზე ალბათ არც ის არ არის გამორიცხული, თანამშრომლობის არეალი კიდევ უფრო გაფართოვდეს. სოფობერძია პირდაპირ ეთერში. ლევან, სადამდე შეიძლება გაფართოვდეს მელია გახარიას თანამშრომლობის არეალი? ეს პირველ ეტაპზე ხვალ გამოჩდება, როდესაც 4 მუნიციპალიტეტის საკრებულოში უკვე ჩანიშნული არის სხდომა. გიორგი გახარიას პარტიას აქვს ამბიცია, რომ ამ მუნიციპალიტეტებში საკრებულოს თავმჯდომარე მათი კანდიდატი უნდა იყოს. ზოგადად ისინი მიიჩნევენ, რომ ოქროს გასაღები აქვთ ახლა რამდენიმე მუნიციპალიტეტში ხელთ. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის პოზიციას, ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე პირდაპირ ამბობს, რომ მისი პარტია მხარს დაუჭერს ქართული ოცნების ყოფილი პრემიერ-მინისტრის პარტიის კანდიდატებს. ირკვევა ისიც, რომ გიორგი გახარიას პარტიაში ასეთი მხარდაჭერა დისკომფორტს საერთოდ დაარუქმნით. ნიკა მელიამ და გიორგი გახარიამ პოლიტიკური თანამშრომლობა გაასაჯაროვეს. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ამბობს, რომ მისი პარტია 6 მუნიციპალიტეტის საკრებულოში თავმჯდომარის პოსტზე გადამდგარი პრემიერის კანდიდატებს მხარს დაუჭერს, იმ პირობით, თუ საკრებულოებში საკვანძო პოზიციები ოპოზიციის იქნება. დისკომფორტზე საუბარი ბუნებრივია პოლიტიკაში, ხა ზედმეტია ამაზე საუბარი. ახლა ის დროა, როცა თანამდებობის მოპოვების სანაცვლოდ გიორგი გახარიას პარტიას ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობა პოლიტიკურ დისკომფორტს სულაც არ უქმნის. სააკაშვილის პარტიის წევრთა მხარდაჭერის მოლოდინში ყოფილი პრემიერის გუნდში გვეუბნებიან, რომ საკრებულოების თავმჯდომარეება და არჩევის შემთხვევაშიც სისტემურ კოალიციას არც ნაციონალურ მოძრაობასთან განიხილავენ და არც ქართულ ოცნებასთან. ამ ორი პარტიიდან არც ერთთან სისტემურ კოალიციას ჩვენი პოლიტიკური პარტია არ განიხილავს. რაც შეეხება მხარდაჭერის მიღებას, ჩვენ ღიად გეუბნებით, რომ დაყენებული გვაქვს ჩვენი კანდიდატურები საკრებულოს მუნიციპალიტეტების თავმჯდომარეობის თანამდებობებზე და მხარდაჭერისკენ მოუწოდებთ ორივე პოლიტიკურ პარტიას. თუმცა სულ სხვა რამეს ამბობს დღევანდელი ფაქტი ჩხოროწყუს საკრებულოდან, სადაც მართალია თავმჯდომარე ვერ აირჩიეს, მაგრამ გიორგი გახარიას პარტიის კანდიდატმა 12 მხარდამჭერი ხმა მიიღო. ეს მაშინ, როცა გუნდი საკრებულოში 7 დეპუტატით არის წარდგენილი. 7 მანდატი აქვს ნაციონალურ მოძრაობას და 1 ძლელოს. ქართული ოცნების დეპუტატთა ხმები, რომ ამავე პარტიის კანდიდატთან წავიდა, ამას ოფიციალური მონაცემები ადასტურებს. მომდევნო
სტომაზე მე ფიქრობ ადამიანები, ჩვენი კოლეგები უფრო სწორად დაფიქრდებიან და მე მგონი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ. Თიქ იყო წარმოდგენილი ნაციონალური მოძრაობიდან და ლელოს წარმომადგენელი. თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ ეს ადამიანები თურმე თანამშრომლობენ თუ არა ერთად, ერთმანეთთან და გაიყიდნენ თუ არა. ის რაც ახლა მუნიციპალიტეტების საკრებულოებში ხდება, ქართული ოცნებისთვის მელია გახარიას შორის გაცხადებული გარიგების დასტურია. ოღონდ მართულ პარტიაში იმასაც ხედავენ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ნიკა მელიას სიტყვა ყველასთვის კანონი სულაც არ არის. კოალიცია შედგა უკვე ჩვენ თვალწინ ნანვითარდა ძალიან კრიტიკულ მომენტში და ძალიან ისეთ დაძაბულ ვითარებაში გახარია გადადგა, იმიტომ რომ ალიას ინტერესები გაითვალისწინა. შემდეგ იყო გახარიას კანდიდატურა. ეხლა მესამე უკვე ეს ხოროცხოს მაგალითი. ეს კიდევ ერთი ილუსტრაცია იქნება, რომ რეალურად ეს არის ერთი ინტერესის მატარებელი ორი ჯგუფი. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, სადაც ჩვენ საუბრობდით, რომ გიორგი გახარიას პოლიტიკაში შემობრუნების თავარი მიზანი იყო ნაციონალური მოძრაობისთვის გარკვეული მხარდაჭერის შექმნა. საუბარია იმაზე, ნაციონალურ მოძრაობაში მელიას რა პოზიცია აქვს და ზოგადად რა რესურსი აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ნიკა მელია რასაც ამბობს, არც თუ ისე იშვიათ შემთხვევაში არ ეთანხმება მიხეილ სააკაშვილს. ვისაც ნიკა მელიასი არ ესმის, ის იმას აკეთებს, რასაც მიხეილ სააკაშვილი ამბობს. ამიტომაც არის, რომ ერთ საკითხზე ერთი გუნდის ორი წევრი სხვადასხვა პასუხს გვცემს. ეს ალბათ იმის მიხედვით, ვინ ვისი ფლანგის წევრია. მოდი ჯერ თუზე არა საუბარი, დააყენოს და პარტია გაქცევთ პასუხს. ნიკა მელიამ განაცხადა, რა თქმა უნდა, ნიკა მელიას ეს პოზიცია შეჯერებული იყო. ყველა იმ რაიონში თუ ქალაქში არსებულ ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლობასთან, რომელიც ყავს ჩვენ საკრებულოში და ესეთი კარგად მოგეხსენებათ დღეს მონაცემებით 6-ია. 6 მუნიციპალიტეტის საკრებულოდან უკვე ცნობილია, რომ 4-მდგანში თავმჯდომარის კიდევ ერთხელ არჩევას ხვალ შეეცდებიან. ჯერ უცნობია, როდის გაიმართება სხდომები ბათუმსა და რუსთავში. ხმაური იქნება ხვალ დმანისის საკრებულოში. აქ მართველი პარტია და ოპოზიცია თანაბარი 15-15 წევრით არის წარმოდგენილი. წინა სხდომა ნაციონალებმა უკვე ჩაშალეს და სავარაუდოდ ისევ ამისთვის ემზადებიან. სხვაგვარად ვერ აიხსნება საკუთარი წევრის ეგრეთ წოდებული გატაცების შესახებ გამოგონილი ამბავი, რომლის თაობაზეც ლევან ფოჩხუა მოგუყვება. ადამიანი, რომლის გადაცებაზეც ნაციონალური მოძრაობა საუბრობს, თავად ფაქტს უარყოფს. რამიზ რამაზანოვი ამბობს, რომ ის საქართველოსია და ახლობლებთან სტუმრად იმყოფება, თავს კარგად გრძნობს და უარყოფს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ის გაიტაცეს. ცოტა ხნის წინ დმანისში საკრებულოს წევრი საცხოვრებელ მისამართზე იმყოფებოდა სახალხო დამცველის წარმომადგენელი. სწორედ დმანისის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გააცნეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათ თანაგუნდელზე მიმდინარეობს ზეწოლა და რომ ის სუსმა გაიტაცა. ქრონიკის გადამღები ჯგუფი ახლაც დმანისში იმყოფება. ჩვენ გავესაუბრეთ დმანისის საკრებულოს, როგორც ქართული ოცნების, ისე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს. ქართული ოცნების წევრები ოპონენტებს ტყუილში ადანაშაულებენ და მათი მხრიდან დაგეგმილ პროვოკაციებზე აკეთებენ აქცენტს. ჩვენ ასევე ჩავწერეთ რამაზანოვის თანამშრომელი, ის ამავდროულად სკოლის პედაგოგია. მან რამაზანოვი გუშინ დაინახა და თქვა, რომ ის სკოლიდან სახლში ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე გაემართა. სტუმრად ვარ, რა თქოს, ჩვენ საქართველოში ვარ, მე არსაც ვინგოითაცა იგით რამე არსებობს. ახლობლებთან ვარ, სტუმრად ვარ, კარგად ვარ, ყველაფერი კარგად არის. როგორც ვთქვით, დმანისში საკრებულოს წევრები ვართ 15-15-ზე, ოპოზიცია და ქართული ოცნება. ჩვენ ვართ ბოიკოტის რეჟიმში, ვინაიდან წინა საარჩევნო პერიოდში იყო მოსყიდვა, დაშინება, ძალადობა, ყალბება, არ ვეთანხმებოდით შედეგებს. აქედან გამომდინარე, გამოვთხოვეთ საკრებულოში ბოიკოტი. პირველ სტომაზე არ მივედი და შესაბამისად ჩაიშალა. თუ ხვალ სტომაზე არ მივალთ ისევ, მიიჩნევა ხელახალი არჩევნები. აქედან გამომდინარე, ხელისუფლებამ გააძლიერა ჩვენ წევრების ეწოლა. კერძოდ, რამდენიმე დღეა რამიზ რამაზანოვი არ გამოდიოდა კონტაქტზე. მე გადავწყვიტე გუშინ მივსულიყავი მასთან სამსახურში, ძროში შემხვდა შემთხვევით, გარეთ იყო, ვესაუბრებოდი. მისვლის დროს გარეთ იდგა სუსის მანქანა. რამდენიმე წუთში მოვიდა ჩემთვის უცნობი პიროვნებები. ჩემი და რამიზ რამაზანოვის საუბრის დროს მოკიდეს ხელი და გაიყონეს ტერიტორიიდან გამარიდეს. მე გეტყვით, რომ აღნიშნული პიროვნება ჩვენი აზრით იმყოფება იზოლაციაში, ფაქტობრივად თუ ჩვენთან კონტაქტი არ გამოვიდეს. ეს არის მათი მეთოდები. ჩვენ მსგავსი არც გაგვიკეთებია, არც გეგმავთ და არც გავაკეთებთ. რაც გააკეთეს მათ 3 დეკემბერს, ამით ცდილობენ ისინი გადაფარონ. დღეს აურცელებენ ინფორმაციას, თითქოს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა გაიტაცეს ეს ადამიანი.
ეს არის სისულელე და აბსურდული ბრალდება. ჩემი ინფორმაციით ეს ადამიანი ყოფება ნათესავებთან და ცდილობს თავი აარიდოს კონტაქტზე გამოსვლას როგორც ერთ მხარესთან, ასე მეორე მხარესთან და დავალდოთ ხვალინდელ დღეს როცა ჩატარდება საკრებულოს ხდომა. დმანისის საკრებულოს ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს აფასებენ მართველ გუნჩიც. ქართული ოცნება იხსენებს დმანისის საკრებულოს 3 დეკემბერს დაგეგმილ ხდომას, რომელიც ოპოზიციის პროტესტის გამო ჩაიშალა. მართველ გუნჩი მიაჩნიათ, რომ ოპოზიცია საკუთარი მიზნის მისაღწევად პროვოკაციაზე მიდის. მე ვეცი, რომ დმანისში დეპუტატების გარკვეული რაოდენობა იყო ჩაკეტილი კონკრეტულ მისამართზე, სადაც მე გადამღებ ჯგუფს განუცხადეს, რომ ეს არის რაღაც დაბადების დღის აღსანიშნავი შეკრება და საკმაოდ სერიოზულად და სკანდალურად გაიჟღერა ამ თემამ, რომ დეპუტატები ჩაკეტილებიყავთ, იმიტომ რომ არიცოდნენ მათ შორის ვინ დაუჭერდა მხარს ქართული ოცნების კანდიდატს. ეს რომ მოხდა, მას მერე შექმნეს ახალი საპირისპირო, საპირწონე რაღაცა ლეგენდა, რომ რამაზანოვი არის დაკარგული, რაც სიემართლეს არ შეესაბამება და სამწუხაროა, რომ აი ამ ტყუილის სიცრუის ტირაჟირებაში ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ღებულობდა მონაწილეობას. დმანისის საკრებულოში სულ არის 30 ადგილი, ქართულ ოცნებას 15 მანდატი აქვს, ისევე როგორც ოპოზიციას. იმისთვის, რომ ახლად არჩეულმა საკრებულომ ხდომა გამართოს, მას საკრებულოს შემადგენლობის 9-ზე მეტი უნდა ესწრებოდეს, მაგრამ ჩვენ რამდენიმე დღის წინ ნახეთ, რომ ეს ვერ მოხდა, რადგან ოპოზიცია ბოიკოტის რეჟიმშია. იმ შემთხვევაში, თუ საკრებულო ვერ ცხვალ გამართავს ხდომას, მუნიციპალიტეტში ხელახალი არჩევნები უნდა დაინიშნოს. მადლობა, ეს ლევან ფოჭკუა იყო. და ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ ქართული ოცნების ოფისს, სადაც სამწუთებში ბრიფინგი იწყება. კარგით. ესე იგი, უპირველეს ყოვლისა მინდა დავიწყო მადლობით. მადლობა მინდა გადაუხადო სამედიცინო საზოგადოებას, თითოეულ ექიმს, ექთანს და ყველას, ვინც პანდემიის პერიოდში ჩემთან ერთად დაუღალავად იბრძოდა ჩვენი თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობის გადასარჩენად. რა თქმა უნდა, ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს თითოეულ მოქალაქეს, რომელიც ასევე გაგებით ეკიდებოდა ყველა იმ გადაწყვეტილებას, რომელსაც ჩვენ ჯანდაცვაში, ასევე რა თქმა უნდა, მათი ჯანმრთელობის და სიცოცხლის გადასარჩენად ვიღებდით. რა თქმა უნდა, მინდა მადლობა გადაუხადო სამინისტროს გუნდს, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით როდესაც პანდემია იყო, დაუღალავად ებრძოდა იმ უხილავ მტერს, რომელმაც შეიწირა ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე და რომლებიც ასევე დღეს ებრძვიან სიცოცხლეს. ამისთვის სამინისტროს გუნდი ნამდვილად 24 საათიან რეჟიმში მუშაობდა და მადლობას ვუხდი მათ. ჩემთვის, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის მინისტრობა იყო ძალიან დიდი და არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. გავლილ პერიოდში ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ გადაგვედგა ღირსეული და სწორი ნაბიჯები და ჩვენი ყველა ქმედება და გადაწყვეტილება მიმართული იყო მხოლოდ ქვეყნის და ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის საუკეთესო გამოსავლების მისაღწევად. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ იყო ძალიან რთული ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში და რა თქმა უნდა, თავარი გამოწვევა და სამიზნე მოქმედების იყო პანდემიასთან ბრძოლა, მიუხედავად ამისა, სამინისტრომ განახორციელა არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეების როგორც სოციალურ, ასევე ჯანმრთელობისა და შრომის უსაფრთხოების კუთხით აისახება ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაზე და ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი მიღწევები და ძალიან ვაფასებ იმას, რომ ჩვენი სამინისტროს თანამშრომლები ამისათვისაც დაუღალავად შრომობდნენ.
მინდა აუცილებლად ასევე ხაზი გაუსვა ძალიან ბევრ ისეთ ღონისძიებას, რომელიც ამ პერიოდში განხორციელდა და ეს იყო სახელმწიფო ჰოლდინგის ჩამოყალიბება, სახელმწიფო კლინიკების გაერთიანება. ეს არის საქართველოს 30 წლის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ჯანდაცვაში განხორციელდა და თქვენ იცით, რომ ამ კუთხით ჩვენ COVID პანდემიის მიმართულებით ავიღეთ ყველაზე დიდი დარტყმა და გავუმკლავდით პანდემიას. მინდა თითოეულ აქ დასაქმებულ თანამშრომელსაც მადლობა გადაუხადო. ასევე არ შეიძლება გამომჩეს პირველადი ჯანდაცვის მიმართულებით განხორციელებული რეფორმა, როგორც დაფინანსების კუთხით, ასევე ტექნოლოგიური გაუმჯობესების კუთხით, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ განხორციელებული სამუშაოთი ჩვენ შევძლებთ და რეგიონებში და სოფლად ჩვენს ყველა მოქალაქეს ადგილზე მიუტანთ ხარისხიანი ჯანდაცვის სერვისების ხელმისაწვდომობას. მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ასევე ჩემთვის რეგულირების სამსახურში განხორციელებული ცვლილებები, GMP და GDP სტანდარტი, რომელიც საბოლოოდ ასევე 25 წლიანი შრომის შემდეგ როგორც იქნა საქართველოში დაიწყო სექტორის სრული ჩართულობით და მობილიზებით. მადლობა მინდა გადაუხადო ფარმა სექტორს იმ ზაობისთვის, რომელიც მათ ბოლო პერიოდში დააფიქსირეს, და რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში გადის მაღალ პასუხისმგებლობაზე, ვინაიდან ამით ჩვენ თითოეულ მოქალაქეს მივაწოდით ხარისხიან მედიკამენტს, რომელიც პირველ რიგში აისახება თითოეული ადამიანის ჯანმრთელობის შენარჩუნებაზე. მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ასევე დევნილების სააგენტოს მხრიდან განხორციელებული სამუშაოები. ჩვენ იცით, რომ 100-მდე ნგრევადი ობიექტი დავხურეთ და რა თქმა უნდა, ეს ყველა პროექტი სამინისტროს ფორმატში კვლავ გაგრძელდება. ერთ-ერთი ჩემი ყველაზე ფავორიტი პროექტი, რომელიც ნამდვილად არის უპრეცედენტო პროექტი საქართველოს ისტორიაში, და მე ძალიან მიხარია, რომ ეს პროექტი დაიწყო ქართული ოცნების ფარგლებში. ეს არის სოციალური კოდექსი, რომელიც გახდება ჩვენი მოქალაქეების სოციალური საჭიროებების უსაფრთხოების ის გარანტი და ის პლატფორმა, რითაც ჩვენს მოქალაქეებს ექნება საშუალება ქონდეთ სიცოცხლის და ცხოვრების ხარისხი ისეთი, როგორიც გააჩნია ყველა ევროპულ ოჯახს, და ეს ქართული ოცნებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენი განაცხადები ყველა არის სოციალური და ჩვენი გზა ნამდვილად არის ევროპისკენ. ეს პროექტი უკვე ერთი წელია მიმდინარეობს, შემდეგ წელს ჩვენ უკვე დავიწყებთ კონკრეტულ განხორციელების გეგმას, და მე დარწმუნებული ვარ, რომ სამინისტრო და მისი გუნდი ამ პროგრამასაც და ამ პროექტსაც წარმატებით გააგრძელებს. მინდა აღვნიშნო, რომ წლის ბოლომდე ჩვენ გვაქვს დაგეგმილი მნიშვნელოვანი ღონისძიებები. ეს ეხება ჩვენს ანგარიშებს ყველა სიპის მიმართულებით, ვინაიდან როგორც საჯარო მოხელე ვგრძნობ, რა თქმა უნდა, მაღალ პასუხისმგებლობას და ვთვლი, რომ ვალდებული ვარ ჩვენს მოქალაქეებს ჩავაპაროთ ანგარიში ყველა ამ განხორციელებული საქმიანობის შესახებ. ხოლო უკვე ბოლოს მინდა დავძინო, რომ სამწლიანი საკმაოდ ინტენსიური მუშაობის შემდეგ გავლილი კონსულტაციების შედეგად, როგორც პრემიერთან და ეხლა უკვე პარტიის თავმჯდომარესთან, სწორად გადაწყვეტილებად მივიჩნიეთ, რომ შემდეგი ჩემი საქმიანობა გავაგრძელო პარტია ქართულ ოცნებაში, პოლიტსაბჭოში, და სწორედ აქედან გავამყარო და გავაძლიერო ქართული ჯანდაცვის და სოციალური დაცვის სისტემები. თვლით, რომ ის პროექტები, რომელიც იქნა დაწყებული და განხორციელებული, ამით გარკვეული განვითარების ეტაპი უკვე დაიხურა. ჩვენ გადავდივართ სხვა ეტაპზე და ამ ეტაპზე მე საქართველოს შევერთები უკვე პარტიას. მადლობა. მაშასე, როგორც მოვისმინეთ, ეკატერინე ტიკარაძე თანამდებობიდან გადადგა. ის უწყება 3 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ჯანდაცვის მინისტრის პოსტი, უკვე ვაკანტურია. ტიკარაძე თანამდებობას ტოვებს, თუმცა ქართულ ოცნებაში რჩება. მიხელ სააკაშვილის სასამართლოს ხდომამ კი უჩვეულო სიმშვიდით ჩაიარა. ბრალდებულმა პროცესზე მისვლა თავად არის სურვა. შესაბამისად ჩოუ არც დარბაში შედგა და არც მის გარეთ. საუბარია საზღვრის უკანონოდ გადაკვეთაზე. ბრალდება ქვეყანაში არაჟანთან ერთად შემოპარულ ყოფილ პრეზიდენტს 3 ოქტომბერს წარედგინა. სააკაშვილის კრიმინალურ ისტორიაში ეს სისხლის სამართლის მეხუთე საქმეა. მომდევნო სხდომა 22 დეკემბერს შედგება. მეორე დღეს 7 ნოემბრის ეპიზოდის განხილვაა ჩანიშნული. 24-ში კი 9 მილიონის გაფლანგვის საქმე განიხილება.
საზღვრის უკანონო გადაკვეთა დამტკიცების შემთხვევაში 4 წლიანი პატიმრობით ისჯება. საქმე არსებით ეტაპზე გადადის და კიდევ უფრო მეტი ინტერესი წვევს, ვინ შეიძლება იყოს ის ყოფილი მაღალჩინოსანი, რომელიც პროკურატურის ინფორმაციით სააკაშვილს დაეხმარა. ნინო არგვლიანი დღევანდელი განხილვის შესახებ. ლევან, არ არის გამორიცხული საზღვრის უკანონო კვეთასთან დაკავშირებით ბრალდებულთა წრე გაიზარდოს, რადგან სახელმწიფო ბრალდებამ დღეს საკმაოდ ხმაურიანი განცხადება გააკეთა. პროკურორი ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებას უკვე იდენტიფიცირებული ყავს პირი, ანუ ყოფილი მაღალჩინოსანი, რომელიც მიხეილ სააკაშვილს საქართველოში საზღვრის უკანონო კვეთაში დაეხმარა, თუმცა ეს სახელი და გვარები დღეს არც პროკურორს და არც ადვოკატს არ დაუსახელებია. დღევანდელი სასამართლო პროცესი კი მიხეილ სააკაშვილის გარეშე ჩაიარა. ამ პროცესს მიხეილ სააკაშვილი, როგორც თავად ამბობს, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო არ ესწრებოდა, თუმცა ექიმები ცალსახად განმარტავენ, რომ ბოლო სასამართლოს ხდომის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არ გაუარესებულა. შესაბამისად მათთვის უცნობია, რატომ არ წავიდა გორიდან საქალაქო სასამართლოში დღეს ყოფილი პრეზიდენტი. არავითარი საზღვარი არ არსებობდა სანამ ამის პრეზიდენტობა არ დაიწყო. და თელია სასაზღვრო სისტემა არის ამის შექმნილი. არ გეთრა ვის ასამართლებენ, რისთვის ასამართლებენ. საქართველოში შვილის არალეგალურად შემოსვლას დედამ ასეთი განმარტება მოუძებნა. ანუ გიული ალასანია ფიქრობს, რომ მიხეილ სააკაშვილის მიერ ჩადენილი დანაშაული დანაშაული არ არის. გიული ალასანიას და მოსამართლის პოზიციები დღეს ერთმანეთს არ დაემთხვა. ლელა კალიჩენკომ ადვოკატების წინააღმდეგობის მიუხედავად სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის საქმე არსებითი განხილვის ეტაპზე გადაიყვანა. მანამდე კი საქმეს მხარეების მტკიცებულებები დაურთო. საზღვრის უკეთის შესახებ ინფორმაცია არ არსებობს, თუმცა თავად ბრალდებული მიხეილ სააკაშვილი დღეის მდგომარეობით მოთავსებული არის ამ შემთხვევაში გორის ჰოსპიტალში. ბრალდების მხარე დარწმუნებული არის, რომ გამამტყუნებელი განაჩენის სტანდარტის სახეზე იქნება. საკუთარ სამშობლოში დაბრუნება შეუძლებელია ჩაითვალოს რაიმე ტიპის კრიმინალურ ქმედებად. ნებისმიერი გზა, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი მიმართავდა სამშობლოში დასაბრუნებლად, ნებისმიერი ხასუსვამ მშვიდობიანი გზა. ეს იყო სრულიად ლეგალური. ყოფილი პრეზიდენტის საქმეში სახელმწიფო ბრალდებამ ახალი მოქმედი პირები გამოკვეთა. პროკურატურა ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილს საქართველოში უკანონო შემოსვლაში ძალოვანი უწყების ყოფილი მაღალჩინოსანი დაეხმარა. საკითხის დაკონკრეტებისგან თავი შეიკავეს პროკურორებმაც და ადვოკატებმაც. წარმოადგინოს ის პირი, წარმოადგინოს მტკიცებულებები და გააჟღეროს ეს სახელი გვარი. მიხეილ სააკაშვილის სახელმწიფო საზღვრის, ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადმოკვეთაში ეხმარებოდა წინა ხელისუფლების ძალოვანი სტრუქტურის მაღალჩინოსანი. სასამართლო პროცესმა დღეს მიხეილ სააკაშვილის გარეშე ჩაიარა, რამაც მის ოპონენტებს გაუმყარა ეჭვი, რომ ყოფილ პრეზიდენტ სატვირთო მანქანით საქართველოში შემოპარვის გზებზე საუბარი არ უნდა. სააკაშვილის თანაგუნდელები კი ოფიციალურ მიზეზად პატიმრის ჯანმრთელობას ასახელებენ. ვითარება არის შემდეგი, რომ ის არის ძალიან სუსტად და მან ვერ მოახერხა მისი მდგომარეობიდან გამომდინარე სასამართლო პროცესის დასწრება. კაცი, რომელიც ამ ფორმით შემოიპარა, ეს ხო შეურაცხყოფელი იყო თვით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისთვის. ამიტომ მას არაფერი არ აქვს, როგორც ჩანს, სათქმელი სასამართლოზე, რა უნდა თქვას. არაჟნებთან ერთად, როგორც შემოიპარა, ამაზე უნდა ისაუბროს. ის უკვე გავიგეთ, რომ მერაბიშვილს ადებს ხელს, ისიც გავიგეთ, რომ საკუთარ ყოფილ მეუღლეს ისურვებდა, რომ საბრალდებო სკამზე ეხილა. ჩვენ გვესმის კონსილიუმის პროფესიონალი ექიმების გუნდის შეფასება, რომელმაც მოგვახსენეს ჩვენ გუნდში, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ განსხვავდება წინა სასამართლოს დროს არსებულ ჯანმრთელობის მდგომარეობასთან. წინა ორ სხდომაზე მისი ეს ორსაათიანი გამოსვლა მაის თავადაც დარწმუნდა, ეს იყო კრახი მისთვის პოლიტიკური. დღევანდელი სხდომა, როგორც ვიცით, ეხება თუ ეხებოდა, არ ვიცით, ჩატარდა თუ არა საზღვრის უკანონო კვეთას, აქ რა უნდა თქოს ადამიანს. ეს ფაქტი, უპატივცემლობა გამოიჩინა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი საზღვრების მიმართ.
Михаил Саакашвили სამართალდამცველებმა თბილისში 1 ოქტომბერს დააკავეს. მანამდე კი ექს-პრეზიდენტმა რამდენიმე დღე სატვირთო კონტეინერში გაატარა და რძის პროდუქტებთან ერთად საქართველოში წინასწარ შექმნილი სქემით შემოვიდა. ფოთამდე ის ელგუჯა ცომაიამ ფოთიდან მამაშვილმა წოწორიებმა თბილისამდე კი გიორგი ნარიმანიძემ ჩამოიყვანა. ექს-პრეზიდენტთან ერთად ყველა ეს ადამიანი ამ საქმის ფარგლებში უკვე დაკავებულია. Empatia Saakashvilis upirobot gatavisuplebas moitkhos mis khmzvanels miachnia rom kartuli tsikhe qopil prezidents ვერ აკმაყოფილებს. ფსიქოსარეაბილიტაციო ცენტრია ის ერთადერთი, ვინც პატიმრის ეგრეთ წოდებული ფარმაკოლოგიური წამების შესახებ განაცხადა, თუმცა დაანონსებული დასკვნა თითქოს და მკურნალობისას გამოყენებული ეგრეთ წოდებული საეჭვო მედიკამენტის შესახებ აღარ წარმოუდგენია. სამაგიეროდ ნაციონალურმა მოძრაობამ სჯავრდებული წამებულა წარმოსაჩენად არგუმენტები იპოვა. პარტიულ დღის წესრიგთან მსგავსი კავშირები მართულ პარტიას ემპათიის ობიექტურობის შესახებ ეჭვებს უჩენს. Сюда იყოს ჩვენი აზრით განთავისუფლებული. Ამ განცხადებით მარიამ ჯიშკარიანი ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებულ message box ახმოვანებს. სააკაშვილი რომ ციხეში არ უნდა იყოს, ეს სწორედ ყოფილი პრეზიდენტის მხარდამჭერების სურვილია, რომლის ემპათიის დასკვნა შეასახვასაც ჯიშკარიანი გეგმავს. Ამ გადაწყვეტილებას ცენტრის ხელმძღვანელი ხსნის იმით, რომ სააკაშვილისთვის ქართულ ციხეში ყოფნა უსაფრთხო არაა. დასკვნაში იქნება რეკომენდაციებიც. ერთ-ერთი ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ უსაფრთხო არ არის საქართველოს ციხეთა სისტემა მიხეილ სააკაშვილისთვის, მისი ჯანმრთელობის და სიცოცხლის მდგომარეობისთვის. უსაფუძვლო შეტევა ხელისუფლებაზე ასე აფასებს მართველი გუნდი მარიამ ჯიშკარიანის წარსულ საქმიანობას და მის პოლიტიკურ მიკერძოებულობას უსვამს ხაზს. ქართული ოცნების წევრებისთვის ასევე საყურადღებოა ის დეტალი, რომ ცენტრის ხელმძღვანელობაში მოიძებნება ადამიანი, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში მაღალ თანამდებობას იკავებდა. საუბარია თავდაცვის ყოფილ მინისტრ დავით სიხარულიძეზე. ჩვენ ის გვახსოვს როგორც ადამიანი, რომელიც ყველანაირ აბსურდულ ვერსიებს უმყარებდა ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ გვახსოვს მისი საკმაოდ ცუდი როლი შაქარაშვილის საქმეში, გვახსოვს მისი საკმაოდ ცუდი როლი ბაჩალეიშვილის საქმეში. რაც შეეხება დღეს ბატონ სიხარულიძის მონაწილეობას ამ საკითხში, ესეც აჩვენებს გარკვეულწილად იმ ხიდებს, რომელიც არსებობს ნაციონალურ მოძრაობასა და ცენტრ ემპათიას შორის. როდესაც ჩვენი საზოგადოება შეძრა ბაჩალეიშვილის და შაქარაშვილის სიკვდილმა, მაშინ იმდენად აშკარა იყო პოლიტიკური მიკერძოება, რომ იმაზეც არ დაიხია უკან, რომ აბსოლუტურად უსაფუძვლო და მე ვიტყოდი უზნეო შეტევა მიეტანა ხელისუფლებაზე. ამ ადამიანის სახელი და მისი გამონათქვამები ასოცირდება ხშირად ტყუილთან და სიცრუესთან. ეს იყო ბაჩალიაშვილის საქმესთან მიმართებაში, ეს იყო შაქარაშვილის საქმესთან მიმართებაში. ბელადი არის მხოლოდ მათთვის და ჩვენთვის ეს ადამიანი არის პატიმარი, რომელიც მოიხდის თავიდან ბოლომდე სასჯელს, რაც მას კანონით ეკუთვნის. ანრი ოხანაშვილმა ის ორი გახმაურებული საქმე დაასახელა, რომელთან დაკავშირებითაც ჯიშკარიანი განსაკუთრებული აქტიურობით გამოირჩეოდა. ემპათიის ხელმძღვანელმა ოპოზიციური არხების საშუალებით მაყურებელს თავი იმით დაამახსოვრა, რომ გამოძიებისგან განსხვავებულ ვერსიებს ავითარებდა და სახელმწიფო უწყებების დისკრედიტაციას ცდილობდა. სახალხო გამოძიება რამ გამოიწვია? ხო გამოიწვია იმან, რომ გამოძიება იყო მკვდარი. მე ბევრჯერ მითქვამს, რომ საქართველოს ექსპერტიზა აცდენილია საერთაშორისო სტანდარტებს და იქ საბჭოთა კავშირში არიან დარჩენილი. როგორი იქნება ემპათიის დასკვნა, ამას სავარაუდოდ უახლოეს დღეებში გავიგებთ. წინასწარ დაანონსებულია, რომ საუბარი იქნება წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაზე. მარიამ ჯიშკარიანმა სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის მეტად დრამატიზებისთვის სამედიცინო ტერმინიც შემოგვთავაზა ფარმაკოლოგიური წამება. პრემიერ-მინისტრი საქართველოში ვიზიტით მოვალ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის საქართველოზე თანამოხსენებლებს შეხვდა. მხარეებმა საქართველოსა და ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამოხსენებლების ძირითადი მიმართულებები მიმოიხილეს. საუბარი შეეხო 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებსაც მთავრობის მეთაურმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრებს პანდემიის მიუხედავად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე დაკვირვებისათვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უზრუნველყო თვითმმართველობის არჩევნების გამჭვირვალე თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარება, რასაც საერთაშორისო დამკვირვებლებისგან მიღებული მაღალი შეფასებაც ადასტურებს.
90-იანი წლების შეიარაღებული მოქმედებების შედეგად უგზო უკლოდ დაკარგული 8 ადამიანიდან 4 სამხედრო დიღმის ძმათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით. დანარჩენები კი ოჯახის გადაწყვეტილებით საგვარეულო სასაფლაოებზე დაკრძალეს. სამოქალაქო პანაშვით სამების ტაძარში პრეზიდენტი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. იმადლობა პრემიერ-მინისტრო, გაიხარა თქვენი დამსახურება ეს, ჩვენი გმირების გამოწვევა. ზარმაცის მერე მეორე დღეს ჩამოვიდა თქვენი მადლობელი მოწვევა. გაიხარეთ, გაიხარეთ. ძალიან მიყვარს. ვახსნა მიყვარს. დიდი მადლობა. მიჭები თვალწინ დაუხოცეს. თვალწინ დაუხოცეს და თვითონ წამოიყვანეს, წამოიყვანეს, ჩვენ ცხოვრობდით განთიადში. და ნახეს როგორ იწოდა მისი სახლი, კარი და უთხრეს ნახე ამ შესახკარში შეიწოლშული იწვისო. სიკვდილის შემდეგ დააჯილდოვეს საწყალი გორგასლის მესამე ხარისხის ორდენით. დღეს განსაკუთრებით რთული დღეა მათი ოჯახებისთვის, რომლებმაც, რომელთაც ერთგვარად განუახლდათ უახლოესი ადამიანის დაღუპვით გამოწვეული მოუშუშებელი, სამუდამო ტკივილი. მაგრამ დღეს ამავდროულად მათ ერთგვარად შეუსუბუქდებათ ის 29 წლიანი დარდი, რომელიც ასევე უკავშირდება მათი დაღუპული ახლობლის ხვედრის და ადგილსამყოფელის გაურკვევლობას. სასტიკი მკვლელობა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში, სოფელ აჭარნალში მამამ შვილი და ცოლი ნაჯახით მოკლა. ოჯახის უფროსი შვილის სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩა. თავად მამაკაცმა კი სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ოფიციალური ვერსიით, სავარაუდო მკვლელს ფსიქიკური პრობლემები ჰქონდა. ახანე იყო ძალი და შვილი იყო გარეთ. გაქცევის ცდილობა ჰქონდა და ესე რავიც დაეცია უგნიდან დაარტყა. 21 წლის ლევან საგინაძეს მამამ ნაჯახი მძინარეს ჩაარტყა. ბიჭმა გაქცევა სცადა, თუმცა მამა ეზოში დაეცია და თავის არეში სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა. ვიდრე შვილს ნაჯახით მოკლავდა 54 წლის თემურ საგინაძემ ცოლი მოკლა, ისიც ცულით. უფროსმა შვილმა სახლსთავი იმ დროს დააღწია, როდესაც მის ძმას მამა მოსაკლავად მისდევდა. გადარჩა ის გოგო. გაიქცა და მეზობელს დაუძახავდა, მეტი არაფერი არ ვიცი. ბიტედინა ლოგინში და შევდა და პირველი ლოგინში დაარტყა. ნაჯახი. ამ ბაღანამ გამოარდა და რომ გიქცა, გამიეკიდა გარდა ამ უკიდან ახლა დაარტყა თავში. თემურ საგინაძე სახლის უკან ფარდულში ჩამომხრჩვალი იპოვეს. მეზობლებს უმძიმესი დანაშაულის მოტივზე საუბარი უჭირთ სოფელში. ჩხუბისა და დაპირისპირების ხმა საგინაძეებისგან არასოდეს გაუგიათ. იციან მხოლოდ ის, რომ 54 წლის მამაკაც ფსიქიკური პრობლემები ჰქონდა, თუმცა აგრესიული და საზოგადოებისთვის საშიში არასოდეს ყოფილა. სახეზე თვითონ რო შეხედავდი, შეამჩნევდი და თვითონ მან უკვე ვერ იყო ფსიქოლოგიურად სხვა სახე ჰქონდა ვაფშე. ვინმეს ერჩოდ? არავის, აბსოლუტურად არავის. რეაბილიტაცია სამატყოფაში ცოტა ხნით კი იყო და მე უკვე სახლში წამლები დაუნიშნეს და სახლში იყო. მე როგორც მითხრეს, რაღაც პრეპარატებს ღებულობდა, ფსიქოტროპულ წამლებს. სავარაუდოდ ფსიქოლოგიურ პრობლემა, თორე ოჯახი შესანიშნავი ოჯახი დადებითად ხასიათდებას. შენობლობაზე მუშაობდნენ ორივე ერთად. მამაშვილი რაღაცები იყიდეს მეტალახი გენავს სახლის მეეწონა ცოლის მოყვანაპირებდა და მოხდა ეს ამბავი და ძმისა და დედის მკვლელობის დროს გაქცეულ გოგონას მთელი დღის განმავლობაში პოლიციის განყოფილებაში კითხავდნენ, რა დაინახა და რა მოხდა საგინაძეების ოჯახში. ყველა მთავარ კითხვაზე პასუხი ახლა მხოლოდ მან იცის. ბათუმის პოლიციაში დაკითხვის დეტალებზე არაფერს ამბობენ. მერგენ ლაპარაკები დეტალებს გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. პოლიციაში მსგავსი შეტყობინება არასოდეს შემოსულა მაგ ოჯახიდან, რაიმე კონფლიქტზე და როგორც ვიცით, ფსიქიკური აშლილობა ჰქონდა. ბათუმის ფსიქიატრიულ კლინიკაში, სადაც სავარაუდო მკვლელი მკურნალობდა, კომენტარს არაკეთებენ მიზეზად. პაციენტის პერსონალური მონაცემების გასაჯაროების აკრძალვას ასახელებენ. იყო თუ არა თემურ საგინაძის ფსიქიკური მდგომარეობა კონტროლ ქვეშ, რა დიაგნოზით მკურნალობდნენ მას და იცოდნენ თუ არა, რომ 54 წლის მამაკაცი, როგორც ახლობლები ამტკიცებენ, დანიშნულ ფსიქოტროპულ მედიკამენტებს აღარ იღებდა. ამ კითხვებით სავარაუდოდ საგამოძიებო უწყება დაწესებულებას უახლოეს საათებში მიმართ. თავს საზარელი მკვლობის საქმეზე გამოძიება 119 მუხლით მიმდინარეობს.
Ulis katetrebis sakmeze avtan dilzeretelma da Badri Japaridzem sasamartlos chveneba mistes tavinti udanashaulobis shesakheb randomime saatis ganmavlobashi isaubres. Periodulad iqo khmauri datsisa da braldebis mkhares shoris mtkitsebulebebis gamoklebis etapi uqo dasrulda. Braldebulebma sasamartlos chvenebebi mistes dasqnitis sitqva tkva braldebis mkharemats. Akhla jeri advokatebzia sabolo ganacheni ki yanvarshi gamotsxardeba. Romel saghgonebashi sheizleba es chaetios. $50,000 ლარი სანაცვლოდ დაგეგმოს სისხლის სამართლის დანაშაული, რომელიც იჯდება 9-დან 12 წლამდე თავშეულ საქმეთით. ეხლა ეს ხომ არანაირ ნორმალურ ადამიანის თავში არ მოიხარშება. რეგულატორი რას მოიმეგზავნებს, მარტო ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სისხლის სამართლის პასუხისგებლობა არ დადგებოდა და მაქსიმუმ მოეთხოვათ რაღაც და მე უნდა გვეზრუნა მოთხოვნის დასაკმაყოფილება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რაზეც ეხლა 3 წელიწადია გვატარებენ. რა თქმა უნდა, ამასთან კავშირი არ ექნება. სად ნახეთ უგანონო შემოსავალი და როგორ გავათეთრეთ? მე მაგ კითხვა თქვენთან. ბანკს აქვს სამართლებრივი დავა მარტელოსთან, ეს ნახეთ 17 მილიონი რომ ამოიღოს. დღევანდელმა აქციონერებმა, ვინც არის? დღევანდელი აქციონერების ყველას გულისხმობ. სარგებლობს ნახავენ თუ არა? ერთი წუთი. რა თქმა უნდა, კიდე მაგა შეცაც შევწავალე ხა. რა თქმა უნდა, ნახავენ, მაგრამ რა კავშირია? რა თქმა უნდა, ნახავენ, რა თქმა უნდა. შეურას ყოფას. ბატონო მამუკა, დაგატოვები და დარბას. დავი შეიკავე. ჯობია და ახლო დარბაზე. კი ბატონო. შეგიძლიათ მიბრძანდეთ? შეგიძლიათ? ბატონო მამუკა, თქვენი ნებით შეგიძლიათ ამ შემთხვევაში დაყვიდეთ? ახლა გვინახოთ რას ვნახავთ იმედი ლაივში მაგდანე კაშვილი და გიორგი ფუტკარაძე გვეტყვიან პირდაპირ ეთერში საღამო მშვიდობისა. რუსული კვალი, კულუარული ინტრიგები და სააკაშვილის ფაქტორი უკრაინულ რეალობაში. რას ყვება პატიმრის პოლიტიკური ბიოგრაფიის შესახებ ავტორიტეტული ანალიტიკოსი, რომელიც ექსპრეზიდენტს პირადად იცნობს? იმედი ლაივში დღეს გელით ტარას ბერეზოვეცის პირდაპირი ჩართვა კიევიდან. გარდა ამისა, ჩვენ ვილაპარაკეთ სააკაშვილის დღევანდელ სასამართლო პროცესზე, რატომ არ დაესწრო, რას არიდა თავი და რა ბრალდებები უნდა მოესმინა პროკურატურის წარმომადგენლებისგან. პროკურორი ლევან ვეფხვაძე იქნება ჩვენი სტუმარი. დღეს ასევე ჩვენი სტუმარი იქნება პარლამენტის ვიცესპიკერი გიორგი ვოლსკი, რომელთანაც ვისაუბრებთ მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე, როგორც ოპოზიციაზე, ასევე რა ხდება ხელისუფლებაში. ხოლო კიდევ ერთი სტუმარი ჩვენ გვეყოლება მსახიობი მერაბ ჭიქაშვილი, რომელიც სისტემას დაუპირისპირდა. ის საკუთარ ისტორიას მოგვიყვება. დაგველოდეთ 23 საათზე პირდაპირ ეთერში ვართ. მადლობა, წარმატებული ეთერი. ჩვენ კი სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. წინა თვეებთან შედარებით ვაქცინაციის პროცესი გააქტიურდა. ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზა 26,000-მდე ადამიანმა გაიკეთა. თუმცა ზოგადი სურათი მაინც აყურადღებოა. კვლავ დიდია დღიურად გარდაცვლილი პაციენტების რიცხვი. პარალელურად მთავრობის დადგენილებაში ცვლილება შევიდა, რომლის მიხედვითაც უცხო ქვეყნის მოქალაქეების მწვანე სტატუსის დასადასტურებლად მათ ქვეყანაში გაცემული შესაბამისი საბუთების წარდგენა საკმარისი იქნება. უცხო ქვეყნის მოქალაქემ საკუთარი მწვანე სტატუსი რომ დაადასტუროს, დღეიდან მხოლოდ მის სამშობლოში გაცემული საბუთით საკმარისი იქნება. ცვლილებები საქართველოს მთავრობის დადგენილებაში უკვე შევიდა. ამ გადაწყვეტილებით საქართველოში იმ ობიექტებით სარგებლობას, სადაც მწვანე სტატუსია საჭირო, ვიზიტორებით შეუფერხებლად შეძლებენ. უცხოელ მოქალაქეს ექნება ხშირად პრობლემა, განსაკუთრებით არა ევროპული სახელმწიფოებიდან ჩამოსულ სტუმარს, ვინც სტუმრობს იმ ობიექტებს, სადაც აუცილებელია COVID პასპორტის წარდგენა, შეძლებს ამის გაკეთებას თავის ქვეყანაში შესაბამისი ორგანოს მიერ გაცემული COVID პასპორტის QR კოდის საფუძველზე. აღნიშნული რეგულაცია გამარტივდა იმისთვის, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს დაუპყრობლად შეეძლოთ იმ ობიექტებზე შესვლა, სადაც მოითხოვება მწვანე სტატუსი. ეპიდემიური ვითარება საქართველოში ისევ საყურადღებოა. COVID ვირუსის დადებითობის ყოველდღიურ მაჩვენებელთან ერთად მაღალი რჩება ლეტალობისა და მძიმე პაციენტების რაოდენობა. მედიკოსები უკვე გადატვირთულ კლინიკურ სექტორზე აკეთებენ აქცენტს და მოქალაქეებს ახსენებენ, რომ COVID-თან ბრძოლის უალტერნატივო გზა კვლავ ვაქცინაციაა. მძიმე ვითარება, როცა 3000-ზე მეტი შემთხვევა მოდის დღის განმავლობაში, ეს ძალიან ბევრია. თუ ამას დავამატებთ გარდაცვლილთა რაოდენობას, მე ვხვდებით, რომ ისევ დგევარ ძალიან დიდი საფრთხების წინაშე. მძიმე პაციენტების 99% არის არავაქცინირებული. ვეცადოთ ავიცრეთ და გადავარჩინოთ ერთმანეთს.
ომიკრონის აფრიკული შტამი კი ცირკულირებას აგრესიულად განაგრძობს და ის შესაძლოა მსოფლიოს ჯანდაცვის სისტემებისთვის სერიოზულ გამოწვევად იქცეს. ახალი შტამი მოკლე დროში მსოფლიოს უკვე 60-მდე ქვეყანაში გავრცელდა. საფრთხის თავიდან არიდების მიზნით ექიმები ეგრეთ წოდებულ ბუსტერ დოზით იმუნიტეტის გაძლიერებისკენ მოგვიწოდებენ. ვაქცინაციის პროცესი კი ბოლო კვირების განმავლობაში შედარებით გააქტიურებულია. ჯერ სავალდებულოდ არ გამოცხადებულა, მაგრამ ხდება აუცილებელი. ამიტომაც ჩვენ საქართველოში უკვე კანონმდებლობით შემოვიღეთ ბუსტერი, უკვე დაახლოებით დღევანდელი რიცხვით სადღაც 26000-მდე ადამიანს აქვს ბუსტერი გაკეთებული ქვეყანაში და განსაკუთრებული მნიშვნელობა ბუსტერს ენიჭება დღეს, როცა გახდა ახალი შტამი გაჩნდა. ეგრეთ წოდებული ომიკრონი. კორონავირუსის ახალი შტამის შემთხვევები ჯერჯერობით საქართველოში არ დადასტურებულა, თუმცა მედიკოსები სეზონურ ვირუსებთან ერთად COVID-19 ინფექციის ცირკულირებას, ეგრეთ წოდებულ ტვინდემიას დეკემბრის ბოლომდე ელოდებიან. კორონავირუსის ახალი შტამის ომიკრონის გამოჩენის შემდეგ სამხრეთ აფრიკაში ვირუსით ინფიცირების ახალი შემთხვევების რაოდენობა თითქმის 3-ჯერ მოიმატა. ომიკრონი სწრაფად ვრცელდება მსოფლიოში, ის უკვე 60-მდე ქვეყანაში აღირიცხა. ჯანმოს ექსპერტები შიშობენ, რომ ახალი ვარიანტით ინფიცირების რისკის ქვეშ არიან აცრილებიც და ისინიც, ვინც კორონავირუსი უკვე გადაიტანა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ბუსტერ დოზების რეკომენდაციას აძლევს ყველას, ვისაც ჯანმრთელობის ქრონიკული პრობლემა აქვს ან ინაქტივირებული ვაქცინითაა აცრილი. თუმცა ჯანმოს ექსპერტები შიშობენ, რომ ბუსტერ დოზების გამო კვლავ არ შეეზღუდოთ რიგ ქვეყნებს ვაქცინებზე წვდომა. ჩვენ მხარს უჭერთ ვაქცინების თანაბარ დისტრიბუციას. მესამე დოზა რეკომენდებულია სუსტი იმუნიტეტის მქონე პირებისა და ინაქტივირებული ვაქცინით აცრილებისთვის. ამჟამინდელი მონაცემები ცხადყოფს, რომ ვაქცინები გვეხმარება დაავადების მძიმე ფორმების თავიდან არიდებაში სულ მცირე 6 თვის განმავლობაში. ომიკრონის ვარიანტი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემების თანახმად უკვე გავრცელებულია 60-მდე ქვეყანაში და საჭიროა მთავრობებმა ეროვნულ გეგმებს გადახედონ და აჩქარონ ვაქცინაცია განსაკუთრებით მაღალი რისკის ჯგუფებში. ახლა ნებისმიერი თავის დამშვიდება შეიძლება სიცოცხლის ფასად დაგვიჭდეს. მათ, ვინც სიკვდილს გადაურჩება, შესაძლოა გახანგრძლივებულ COVID-თან ან პოსტ-COVID-ურ სინდრომთან ჭიდილი მოუხდეს. ესაა დაავადება, რომელსაც გამომფიტავი სიმპტომები აქვს და რომლის შეცნობასაც ახლა ვიწყებთ. ევროკავშირის წამლების მარეგულირებლის თანახმად, ვირუსის მუტაციების ფონზე მონაცემები უკვე ცხადყოფს ბუსტერ დოზების ინტერვალის 3 თვემდე შემცირების საჭიროებას. ამჟამად არ გვაქვს საკმარისი ინფორმაცია იმის თაობაზე, დამტკიცებული ვაქცინების ეფექტიანობა როგორ პასუხობს ომიკრონის შტამს. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ უსწრაფესი ზომების მისაღებად. ჯერ ადრეა იმის თქმა გახდება, თუ არა საჭირო ვაქცინის შემადგენლობაში ცვლილების შეტანა ომიკრონის გამო. ომიკრონის სწრაფად გავრცელების გამო გაერთიანებულ სამეფოში აღნიშნული შტამით ინფიცირებულთა რაოდენობის 1 მილიონამდე ზრდას ვარაუდობენ 1 თვეში. პრევენციის მიზნით ახალი შეზღუდვებიც ამოქმედდება. კერძოდ ხვალიდან დახურულ სივრცეში პირბადის ტარება სავალდებულო გახდება. მასობრივი თავშეყრის ადგილებში კი მხოლოდ აცრილები დაიშვებიან. ვიმედოვნებთ, ის წესები, რაზეც შევთანხმდით, კერძოდ სახლიდან მუშაობა დახურულ სივრცეში პირბადის ტარება და COVID პასპორტით სარგებლობა დროს მოგვაგებინებს, რომ კიდევ უფრო არ გართულდეს ვითარება. თუმცა თავდაცვის მთავარი იარაღად მაინც ვაქცინაცია რჩება, განსაკუთრებით ბუსტერ დოზები. 11298 ანთებული სანთელი. ამ ფორმით შვეიცარიაში COVID ინფექციით გარდაცვლილთა ხსოვნას მიაგეს პატივი. აქცია პერფორმანსი ბერნში პარლამენტის შენობის წინ გვიან ღამით გაიმართა. ქვეყნის მთავარი ნაძვის ხის ანთება, საახალწლო სოფელი და გალა კონცერტები საქართველოს ახალი წლისთვის ემზადება. სპეციალური ილუმინაციები და ქალაქში უკვე მორთულია და ხვალიდან თბილისის სადღესასწაულოდ განათება. წინა წლებისგან განსხვავებით წელს საახალწლო ღონისძიებები მასშტაბური და მრავალფეროვანი იქნება. COVID რეგულაციების დაცვა კი სავალდებულო იქნება. დედაქალაქში საახალწლო სამზადისი დაიწყო 24-საათზე ნაკლებ დროში. აქ თბილისის მთავარ გამზირზე ცენტრალური ნაძვის ხე აინთება. მასთან ერთად კი საახალწლო ილუმინაციები დედაქალაქის ყველა მთავარ ქუჩას გაანათებს. ამჯერად ღონისძიება დისტანციურად აღარ ჩაივლის. მოქალაქეებს ნაძვის ხესთან შეკრების და კონცერტზე დასწრების შესაძლებლობაც ექნებათ. მათთვის კი საუკეთესო საახალწლო განწყობას ჯგუფი ნიუტონი და ნოდიკო ხუციშვილი შექმნიან. ყველას მოგვენატრა ეგ რაღაც კომუნიკაცია და რაღაც ენერგეტიკის გაცვლა და თან ნაძვის ხის ანთება რაღაც ყველა რაღაც ბავშვები ვხდებით მაგ დროს და ყველას გვიყვარს. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მიყვარს ახალი წელი და ეს პერიოდი და რაღაცა შევეცდებით, რომ ძალიან ისეთი დადებითი ენერგია მივცეთ ხალხს. ხვალინდელი დღე, მე ვფიქრობ, არის უფრო ახალგაზრდებისთვის
განკუთვნილი, თუც დიდებსაც, უფროსებსაც ველოდებით. არის მხიარული ლაღი, ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთი კომპოზიციებით. პანდემიური პაუზის შემდეგ წელს ახალი წელი ისევ სახალხო იქნება. დედაქალაქის მერი ამბობს, რომ 2022 წლის საზეიმო დღეებში ადამიანებს ერთმანეთისთვის ემოციების გაზიარების შესაძლებლობა თბილისის ქუჩებში მოწყობილ ღონისძიებებზე ექნებათ, თუმცა რეკომენდაციების დაცვით. მინდა დავპატიჟო ჩვენი ქალაქის მოსახლეობა, რომ ერთად ჩავიფიქროთ სურვილები. რა შეეხება ახალი წლის შეხვედრას, 31 დეკემბერს პირველი რესპუბლიკის მოედანზე განთავსებულ გრანდიოზულ დეკორირებულ სცენაზე გალა კონცერტი გაიმართება, რომელშიც ჩართული იქნება 300-მდე მონაწილე. მათ შორის სოლო შემსრულებლები, გუნდები, ანსამბლები, ბენდები, წამყვანები და ორკესტრი. გაჟღერდება ცნობილი ქართული სასიმღერო კომპოზიციების ახლებურად გაორკესტრებული ვერსიები. აღსანიშნავია, რომ ამ საახალწლო პროექტში რამდენიმე 1000 ადამიანი იქნება ჩართული დასაქმებული. საახალწლო სოფლის მოწყობა ამჯერად ორბელიანის მოედანზე და დედაენის ბაღში დაიგეგმა. ორივე ადგილი ღონისძიებებისთვის ერთმთლიან სივრცედ გადაიქცევა და მოქალაქეებს 24 დეკემბრიდან 14 იანვრის ჩათვლით უმასპინძლებს. ამ სივრცეში ჩვენ გვექნება აქტივობები ყველა ასაკისთვის, რა თქმა უნდა, ეს ტრადიციული აქტივობები, რომლებიც ბავშვებს უყვარს. ეს იქნება სანტა სახლი, სხვადასხვა ვორკშოპები, სხვადასხვა თეატრალური წარმოდგენები, მსვლელობები და ყველა ის ტრადიციული აქტივობა, ტკბილეულის ფესტივალი და რა თქმა უნდა ტრადიციული ბაზრობა. ახალი წლისთვის დედაქალაქში დაგეგმილი ღონისძიებები ყველა ასაკის და ინტერესის ადამიანისთვის მიმზიდველი რომ იყოს, ამისთვის საორგანიზაციო სამუშაოები დასრულებულია. ცნობილია, რომ დედაქალაქის მთავრობა მაცხოვრებლებს გრანდიოზულ გალა კონცერტს ღიაცის ქვეშ 7 იანვარს შობის ღამესაც შესთავაზებს. 2022 წლის შესახვედრად მერიის მიერ გამოყოფილი ბიუჯეტი 3 მილიონ ლარს შეადგენს. კალიფორნიის ქალაქ სანტა-მონიკაში ხალხის რჩეული 2021-ის დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. შოუ-ბიზნესის სხვადასხვა სფეროს ვარსკვლავებმა გამარჯვება თაყვანისმცემლების მიერ ხმის მიცემის გზით მოიპოვეს. მსოფლიოს მასშტაბით ცნობილ არტისტებს ჯილდო 40 სხვადასხვა ნომინაციაში გადაეცათ. პრიზიორებს შორის არიან სკარლეტ იოჰანსონი, ჰოლი ბერი, კიმ კარდაშიანი და დუეინ ჯონსონი. კინოს, მუსიკის, ტელევიზიის და პოპკულტურის გამორჩეულმა ვარსკვლავებმა კალიფორნიის ქალაქ სანტა-მონიკაში შეიტყვეს, როგორ აფასებენ მათ წლევანდელ შემოქმედებით აქტივობას ფანები. დუეინ ჯონსონმა ყოველწლიური დაჯილდოების ცერემონიაზე ხალხის რჩეული ორი პრიზი მოიპოვა. ერთი ჯილდო ხალხის ჩემპიონი ქველმოქმედებისთვის, ამაზონის დამფუძნებელმა მილიარდერმა ჯეფ ბეზოსმა გადასცა. მეორე კი ერგო როგორც საუკეთესო მამაკაც მსახიობს. მინდა მადლობა გადაგიხადოთ ასეთი მხარდაჭერისთვის. ასევე მადლობას ვუხდით ჩემს გოგოებს, ჯასმინს და თიას, რომლებიც სახლიდან გვიყურებენ და ჯერ არ იციან, რას ნიშნავს პოპულარობა. მე ვეტყვიმათ, რომ ეს უპირველეს ყოვლისა სიკეთის კეთებას ნიშნავს. მიყვარხართ, მეგობრებო, დიდი მადლობა. ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდო მოდის სახე ტელევარსკვლავს და ცნობილი ოჯახის წარმომადგენელს კიმ კარდაშიანს ერგო. მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში მოექცა ცერემონიაზე წარმოთქმული მისი სიტყვა, რომელშიც ყოფილი მეუღლე კანიე უესტი ახსენა. მადლობა იმ არაჩვეულებრივ დიზაინერებს, რომლებმაც ნდობა გამომიცხადეს და განსაკუთრებული მადლობა ჩემს ექს მეუღლეს, იმისთვის, რომ ჩემი თავი მოდი სამყაროს წარუდგინა და მე სამუდამოდ შემიყვარდა ეს სფერო. ეს ყველაფერი სიზმარს გავს. ძალიან ღელავთ. დიდი მადლობა ყველას. თაყვანისმცემელთა წლის ერთ-ერთი ფავორიტი გახდა სკარლეტ იოჰანსონიც. მაყურებლის აღიარება კინოვარსკვლავს შავი ქვრივის როლისთვის ქალი მსახიობის კატეგორიაში ერგო. ოსკაროსანი ჰოლი ბერი ხალხის რჩეულთა შორის ნომინაციაში ხალხის სახე მოპოვებული გამარჯვებით მოხვდა. პრიზი 55 წლის მსახიობს მომღერალმა ქარდი ბიმ გადასცა. ერთადერთი მიზეზი, რომლის გამოც 30 წელია ვმუშაობდა საკუთარი პირობებით ვაკეთებ საყვარელ საქმეს, ხართ თქვენ, თითოეული თქვენგანი. სწორედ თქვენ მაძლევთ საშუალებას ვიყო ისეთი, როგორიც ვარ. როდესაც ვეცემი თაყვანისმცემელი მაყურებელი მეხმარება წამოდგომაში და როცა ფეხზე ვდგები, თქვენ მიბიძგებთ წინსვლისკენ. ამიტომ მთელი გულით გიხდით მადლობას. წლის საუკეთესო ქანთრის მომღერლად ბლეიკ შელტონი, წლის მუსიკის სახედ კი ქრისტინა აგილერა დასახელდა. ხალხის ორი ვერჩეულმა ცერემონიაზე მუსიკალური ნომრები წარადგინა. მაყურებლის წინაშე მარვინ გეის სიმღერა შეასრულა ჰერმა, რითაც ლეგენდარულ მუსიკოსს პატივი მიაგო.
გამარჯვებულები 40 ნომინაციაში გამოვლინდნენ. გასული წლისგან განსხვავებით მაყურებელმა შოუზე დასწრება წელს უკვე ფიზიკურად შეძლო. დღის ყველა სიახლეს გაეცნობებით ვებგვერდზე იმედი ნიუს წერტილიჯი. წინგის სპორტის სიახლეები გელით. ნახვამდე. We'll be right back.